Ja, brot funkcijska ma kuleva se. Musim lugo ekstragat funkcijska rapiki, ta gamo vikliot nahe, tramdeni tviseba, unda gavarčiot funkcijs. Kansasvris ar. Rasničnos kansasvris ar. An kansasvris ar aris kuela x, sadac funkcija aris, arsebob, čveni funkcija. Uqorot x aris o x herzeho, movdivart aj marcnidan, miudivart marcniv. Anu, čveni funkcija iqeba sadgac usasrulobidan, შემდეგ გაილუსა და მიდის ისევ უსასრულობაში, ანუ ჩვენი განსაზღვრის არე არის მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე. ეხლა ნახოთ მნიშვნელობათ არე. მნიშვნელობათ არე არის, ანუ ყველა y-ის მნიშვნელობა, ჩვენი ფუნქცია y-ზე, o y ღერძზე ვიწყებთ მინუს უსასრულობიდან, მოვდივართ ქვემოთ და თითქოს გვქონია რომ აქედან იწყება ფუნქცია. მაგრამ ჩვენი ფუნქცია მინუს უსასრულობაში არის. ჩვენ რომ დაგვიწყო მინუს უსასრულობიდან სიარული, იქაც კი შეგხვდებოდა ჩვენი ფუნქცია, ანუ იწყება მინუს უსასრულობიდან და გრძელდება ისევ პლუს უსასრულობაში. განსაზღვრის არეც არის მინუს უსასრულობა პლუს უსასრულობა. ეხლა ერთადერთი შემთხვევა, როცა გვჭირდება y-ის მნიშვნელობა. დანარჩენ შემთხვევაში ყველგან გვჭირდება x-ის მნიშვნელობა. ჩვენი ფუნქცია, ანუ ჩვენი სხვაგვარად ვთქვათ, ჩვენი y-ი, y-ების მნიშვნელობა სად იღებს, სად იზრდება, სად იკლებს, მხოლოდ გვჭირდება x-ის მნიშვნელობა. ეხლა მონოტონურობა უნდა გავთქვათ. მონოტონურობა ნიშნავს სად იზრდება ფუნქცია და სად იკლებს, სად იზრდება და კლებულობს. ძალიან კარგი მაგალითია, მაგალითად გინახავთ თქვენ ხშირად მაგალითად დოლარის კურსის ან ლარის კურსის ვადნა, ზრდა. ანუ ხედავთ ხო ფუნქცია იზრდება, შემდეგ იკლებს, იზრდება. სად იზრდება ჩვენი ფუნქცია y-ი? იზრდება. უყურებთ ისევ x უყურებთ. იზრდება, დაიწყო მინუს უსასრულობიდან მინუს 2-მდე. იზრდება მინუს უსასრულობიდან. მოდი დავწეროთ, როცა x-ი ეკუთვნის, როცა x-ი ეკუთვნის მინუს უსასრულობიდან მინუს 2-მდე, მინუს 2-მდე და კიდევ საიდან შეიძლება? აი აქედან იზრდება, ნახეთ, აქ აქვს ახლა ეს წერტილი 1.2, 1.2, არა 0.5, 0.5-დან პლუს უსასრულობაში. პლუს უსასრულობაში. სად იკლებს ჩვენი ფუნქცია? სად იკლებს, ნახეთ? აი აქედან აქამდე იკლებს. ეს არის x-ის რამშველებზე მინუს 2-დან 0-მდე, როცა x-ი ეკუთვნის მინუს უსასრულობა 0-ს. აი ასე, მინუს 2, ბოდიში, მინუს 2-დან იკლებს მინუს 2-დან 0-მდე. x-ის მნიშვნელობებს სად იკლებს ფუნქცია? მინუს 2-დან 0-მდე იკლებს. ეხლა ნიშანმუდმელობა. ეს არის სად არის ჩვენი ფუნქციის გრაფიკი უარყოფითი. ანუ სად არის, აი ox ღერძს უყურებთ, ox ღერძის ზემოთ რაც არის ჩვენი ფუნქცია დადებითია სულ. ნახოთ, ჩავწეროთ ეს შუალედში. ნაკლებია ჩვენი ფუნქცია უარყოფითია, როცა x-ი ეკუთვნის ქვემოთ. აი ესა, მინუს უსასრულობიდან მინუს 4-მდე. მინუს უსასრულობა მინუს 4 გაერთიანებული, აქეთ გავაგრძელებ, მოდი ქვევით, გაერთიანებული ჩვენი და უარყოფითი. აი აქა კიდევ მინუს 1-დან 2-მდე, მინუს 1-დან 2-მდე მორჩა. აი აქ არის ჩვენი ფუნქცია, ესე იგი უარყოფითი. ეხლა დადებითი, აი ეს შუალედი, ეს ნაწილი ფუნქციის და აი ეს ნაწილი, ან ox ღერძის ზემოთ რაც არის, იქ არის ფუნქცია y-ი მეტია 0-ზე, როცა x-ი ეკუთვნის შუალედს მინუს 4-დან მინუს 1-მდე, მინუს 4, მინუს 1 გაერთიანებული 2-დან პლუს უსასრულობამდე. 2 პლუს უსასრულობა. ექსტრემუმის წერტილები არის მაქსიმუმის და მინიმუმის წერტილები, ანუ სადაც არის გადაღუნვის, სადაც გადაიღუნება, ასე ვთქვათ, იზრდებოდა და უცებ დაიწყო კლება აი ამ წერტილში. ჩვენი ფუნქცია, არ ვიცით, თუ შეიძლება გრძელდება ზევით და კიდევ ქონდეს მაქსიმუმის წერტილი, მაგრამ აქ ეთქობა ლოკალური მაქსიმუმის წერტილები. აი აქ ამ ნახაზზე, სადაც არის მაქსიმუმი და მინიმუმი. ჩვენი მაქსიმუმის ფუნქცია აღწევს არა ამ წერტილში, არამედ x-ს აღწევთ ისევ -2-ში. მაქსიმუმი არის, როცა x-ი უდრის მინუს ორს და ეს წერტილი არის მინიმუმი, ხო? 0.5. მინიმუმი არის, როცა x-ი არის
ნოლი მთელი ხუთი სტოლი. Максимуми და მინიმუმი. ეხლა ფუნქციის ნულები. ანუ სხვაგვარად რომ თქვა, სად კვეთს ჩვენი გრაფიკი OX ღერს? სად არის Y-ი ნული სტოლი? აი ჩვენი ფუნქციის გრაფიკი კვეთს OX ღერს აი ამ წერტილებში. ფუნქციის ნულები იქნება X-ი უდრის -4-ს, X-ი უდრის -1-ს და X-ი უდრის 2-ს. 3-ს 2-ს. ფუნქციის ლუცკენტობა. გრაფიკის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ გრაფიკზე როგორ არის ლუცკენტობა. ჩვენი ლუცი ფუნქცია უნდა იყოს სიმეტრიული OY ღერძის მიმართ. ანუ პეპლისებურად უნდა იყოს, ანუ როგორ დავხაზავთ ჩვენ აქეთ გრაფიკს. სიმეტრიულად გადავიტანთ იგივეს, შეგვიძლია იგივე დავხაზოთ. სიმეტრიული გრაფიკია მაგალითად ლუცი ფუნქციის გრაფიკია კვადრატული ფუნქცია რომელიც გადის OY ღერძზე აქ სათავიან ნებისმიერ ზევთან ქვემოთ ის არის სიმეტრიული ფუნქცია არის კიდევ მოდულის და სხვა ფუნქციები მაგრამ როგორ შეგვიძლია ჩვენ მაგალითად გავიგოთ ლუცია თუ კენტია და კენტი კიდევ არის ფუნქცია რომელიც არის სიმეტრიული სათავის მიმართ ან ასეთია სიმეტრიული ან ასეთია სიმეტრიული ხოლო ღერძის მიმართ სიმეტრიული ესე უნდა იყოს ლუცი ფუნქცია შეიძლება ფუნქცია იყოს არც ლუცი იყოს არც კენტი აი როგორ ჩვენი ფუნქციაა ის არც ლუცია არც კენტია დავწერთ მას არ არის არც ლუცი არც კენტი ლუცი არც კენტი ეხლა შეიძლება გვეუბნებიან ხოლმე ამოცანებში არის რომ განსაზღვროს არ ვიპოვოთ უბრალოდ ფუნქციის საშუალებით ფორმულის საშუალებით და გრაფიკი არ ვიცით მაგალითად თქვენ მოცემული ესეთი ფუნქცია ამის გრაფიკს ჩვენ ვერ დავხაზავთ ძალიან რთული იქნება ამის დახაზვა შეიძლება რაღაც სპეციალური პროგრამით გეოგებრათი ან რაღაც დავხაზოთ მაგრამ ჩვენ ეხლა უნდა ვიმსჯელოთ და ისე უნდა მივხვდეთ აქ რა რიცხვი რა x-ისთვის შეიძლება ეს იმის არსებობს ეს გრაფიკი შეგვიძლია ჩვენ აქ შეზღუდვა გქონდეს შეგვიძლია რომელიმე x-ი არ ჩავწეროთ ნებისმიერ x-ი შეგვიძლია ჩვენ აქ მოვსინჯოთ ხო ამიტომ აქ გასაზღვრის არე არის ამ შემთხვევაში d არის მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობაში ანუ r რიცხვთა სიმრავლეა მაგრამ პრობლემა არის როცა გვაქვს ფესქვეშა გამოსახულება და როცა გვაქვს უკვე წილადური გამოსახულება. როცა გვაქვს მაგალითად ფესქვეშ რაღაცა გამოსახულება, რაღაცა გამოსახულება და გვაქვს რაღაცა გამოსახულება წილადში, ნიშნველში. ნიშნველში გვაქვს რაღაცა გამოსახულება. აი ამ ფესქვეშა გამოსახულებას ფესვის გარეშე გადმოვწერთ და დავწერთ რომ ის მეტი ანტოლი 0-ზე, იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს უარყოფითი, ხოლო ნიშნველს გადმოვწერთ და დავაწერთ რომ ის არ უდრის 0-ს. აი სულ ეს არის. აი ეს ორი შეზღუდვა გვაქვს. მოდი ერთი მაგალითი განვიხილოთ. ამის საილუსტრაციოდ, მოდი ვიპოვოთ განსაზღვრის არე რაღაცა ფუნქციის, მოდი მოიფიქროთ რაღაცა ფუნქცია, მაგალითად Y უდრის ქვეფესვი X კვადრატს მინუს 4. მოდი ერთად იყოს ორივე, ფესქვეშა და წილადიც ერთი შეფარდებული 2x - 6-თან. მოდი ეს ამოვხსნათ. ჩვენი გვინდა ესე იგი განსაზღვრის არე ვიპოვოთ. ანუ დავწერთ როგორ თქვით x კვადრატი - 4 მეტი ანტოლი 0-ზე 2x - 6 არ უდრის 0-ს. მაგრამ ახლა ერთი გამოსახულება იყო, ამიტომ ჩვენ გავაკეთებთ სისტემას. ჩვენ გვინდა ანუ ორივეს ამონახსნი გვჭირდება. თანაკვეთა გვჭირდება ეს ნიშანი არის თანაკვეთა სიმრავლეებს ამოხსნათ x კვადრატი ეს ჯობია დავშალოთ ესე x კვადრატი - 4 დავშალოთ ასე x - 2 გამრავლებული x + 2 ოსია მეტი ანტოლი 0-ზე ხოლო აქ 2x არ უდრის 6 და x არ უდრის 6-ი გავყოთ 2-ზე 3-ს ეს ეხლა ჩვენ ეს მოდი ნახოთ ინტერვალების სახით როცა 2-ია -2 2 და 3. 3 არ უდრის, ანუ 3-ს ამოუკვეთ ჩვენ ასე. 2 და -2 ეკუთვნის, იმიტომ რომ არამკაცრი უტოლობა გვაქვს. ახლა ვნახოთ. ესე იგი, ჩვენ გვინდა როცა მეტია, ამ შუალედს -2 და 2 შუალედს გარეთ გვჭირდება, ესე იგი, ხო? ან სხვაგვარად შეგვიძლია შევამოწოთ. 2-ის იქით ჩავსვათ რამე თქვათ 4. 4-ს - 2 დადებითია, 4-ს + 2 დადებითია, აქეთ დადებითია
ჩასვათ 0, 0-ს მინუს 2 უარყოფითია, აქ დადებითია, აქ უარყოფითი ყოფილა და აქ შესაბამისად დადებითი იქნება. ჩვენ გვინდა მეტი ანტოლი, ანუ აი ეს შუალედი გვაწყობს და აი ეს შუალედი გვაწყობს. ოღონდაც 3-ის გამოკლებით. ჩავწერთ ესე იგი მაშინ x-ი ეკუთვნის შუალედებს მინუს უსასრულობიდან 2-მდე ჩათვლით გაერთიანებული 2-დან 3-მდე 3 არ ეკუთვნის 3 პლუს უსასრულობა. აი ასე. მოდი კიდე რამდენიმე მაგალითი განვიხილოთ. ესეთი სახით არის ხოლმე მოცემული. ვიპოვოთ აი ამ აქ განსაზღვრის არეთ და მნიშვნელობათა არე. განსაზღვრის არეთ როგორც გითხარით ესე ვიპოვოთ ის რომ ნიშნელი არ უნდა უდრიდეს ეს ნულს, ანუ 3x + 4 არ უდრის ნულს, 3x + 4 არ უდრის ნულს და აქედან აძული გამოსათვლელია რომ x-ი არ უდრის -4/3-ს. ანუ -4/3 თუ შევსვათ 0 იქნება და აქ მათემატიკაში გვექნება პრობლემა, არ შეიძლება. ეს არის განსაზღვრის არე. ეხლა ნახოთ მნიშვნელობათ არის. მნიშვნელობათა არის საპოვნელად. ეხლა ხომ y-ი გამოვსახეთ x-ით. ეხლა x-ი უნდა გამოვსახოთ y-ით. ანუ ეხლა უნდა გქონდეს x-ი უდრის რაღაცას, ხო? ეხლა ეს რომ გავაკეთოთ, ასე გვაქვს პრობლემა. ჩვენ გვირჩევნია რომ აი ეს მნიშვნელი რიცხველში იყოს და შემდეგ შეგვიძლია წილადი გავხილჯოთ. ამიტომ ამოვატრიალოთ ეხლა ჩვენ ერთი შეფარდებული y-თან უდრის 3x-ი პლუს 4 შეფარდებული x-თან. არ დაირღვა ჩვენი გამოსახულება. ეხლა გვინდა ეს გავამარტივოთ. მოდი აქ გავამარტივოთ, ეს წილადი გავხლიჩოთ, გვექნება 3x შეფარდებული x-თან, ესე გავუკეთოთ 3x-ი x-თან, დამატებული 4 შეფარდებული x-თან. 3x შეფარდებული x-თან არის 3, დამატებული 4 შეფარდებული x-თან. ეხლა ეს 3 გადავიტანოთ იქითკენ, გვექნება 4 შეფარდებული x-თან უდრის 1 შეფარდებული y-ს გამოკლებული 3, ანუ იქნება აიყვანოთ წილადში იქნება 1-3. საიდანაც უკვე შეგვიძლია x-ი გამოვსახოთ. x-ი უდრის 4y-ი პროპორციით შეფარდებული 1-1. და გამოცდა ვიდეო გავაგრძელებ. ესე გვხსნით აი ამას. x-ი მივიღეთ, გამოვსახეთ ესე იგი ჩვენ. და x-ი მივიღეთ. ეხლა მნიშვნელობათ არის რა არის? განსაზღვრის არე იყო x-ი არ უდრის -4/3. მნიშვნელობათა არის. y-ი რას არ უდრის? 1-3y-ი არ უდრის 0-ს, ხო? საიდანაც ჩავწერთ ესე 1-3y-ი არ უდრის 0-ს, 1-3y-ი არ უდრის 0-ს და y-ი არ უდრის 1/3. აქვე დაწერთ y-ი არ უდრის 1/3. ეს არ გვინდა. ესე იგი, ყველა y-ი 1/3-ის გარდა და ყველა x-ი -4/3-ის გარდა. ეხლა აქ ცოტა რთულად არის საქმე, საქმე აქ მარტო 1 x-ი რა x -1 გვაქვს, მაგრამ მაინც ჯობია რომ ამოვატრიალოთ ეხლა ჩვენ ეს და გვექნება 1 შეფარდებული y-თან უდრის 5 x-ი -2 შეფარდებული x-ი -1-თან. ეხლა რო გავხოჩო ჩვენ წილადი, აქ გვინდა x-1 ზემოთ. მოდი ამ 5x-2-ს ასე წარმოვადგენთ, 5x-5 დავწეროთ და +3. ხომ არაფერი შეიცვალა? მაინც -2 გვექნება. შემდეგ აი აქ გავიტანთ ჩხილებს გარეთ აქედან 5x-1 და +3. შეფარდებული x-1-თან. აი ახლა შეგვიძლია გავხლიჩოთ წილადი. ტოლია. აი ეს წილადი გავხლჩოთ ჯერ. გადაგვრჩება 5 თავისუფალ ცარიელი და მოდი ასე გადმოწერო ჯობია. 1 შეფარდებული y-თან უდრის 5. 5 დამატებული 3 შეფარდებული x-ი -1-თან. 5 იქით გადავიტანთ ახლა y-თან იქნება y-ი 1-5y-ი. უდრის 3 შეფარდებული x-ი -1-თან. ეხლა ისევ x-1-ს გამოვსახავთ პროპორციით 3y-ი გაყოფილი
სამი ი შეფარდებული ერთი მინუს ხუთი ი-დან. ხუთი ი-დან. ერთს გადავიტანთ ისევ მარჯვნივ, დაგვრჩება თავისუფალი x-ი. x-ი ტოლია. აი ამას დამატებული ერთი. ნიშნული იქნება ერთი მინუს ხუთი ი-. იქნება 3 y-ს დამატებული 1 გამოკლებული 5 y. აქ უკვე აღარ გვინდა ისემო დავხსნა რიცხვის ჩვენ მნიშვნელი გვაინტერესებს y არადრის 1/5-ს აკეთებს 9-ია ხომ y არ უნდა იყოს 1/5-ის ტოლი. აი 1/5 რომ ჩავსვათ 5 1/5 იქნება 1 1 - 1 0 რაც მათემატიკაში არ შეიძლება. არ შეიძლება მნიშვნელი 0-ის ტოლი იყოს და ყველა y არის განსაზღვრის არე რომელიც 1/3-ისგან განსხვავებული ყველა y არის მნიშვნელობათ არის. განსაზღვრის არე რა იყო ამისი? განსაზღვრის არე იქნებოდა 2/5-ი. ხომ? თუ შევხედოთ 2/5-ს გვექნება დაგვრჩება 2, 2-2, 0. გასაგებია. ეს იყო განსაზღვრის არე, ეს იყო მნიშვნელობათ არე. ამის გარდა აქ ეს არის მნიშვნელობათ არე, განსაზღვრის არე არის x-ი. არ უთრის 2/5-ს. ეხლა მოცემული გვაქვს გრაფიკები და ფორმულებიც. აი ეს არის პარაბოლას განტოლება. პირდაპირ მოცემულია აქვე, აი ამ ასეთი სახით მოცემული კვადრატულ განტოლებაში 1 და 3 გვაქვს პარაბოლას წვეროები. როცა აქ მინუსი და პლუსია, პირდაპირ გვაქვს 1 და 3. 1 არის x-ით, y-ი არის 3, სადღაც აქ x-ით 1. ჩვენი პარაბოლას ესეთი სახე აქვს. რა არის ახლა ამ ფუნქციის განსაზღვრის არე? განსაზღვრის არე არის უყურებთ x-ის მნიშვნელობებს. უარყოფით მინუს სასრულობებიდან პლუს სასრულობამდე x-ი არის. ეს იზრდება ასე. ხოლო მნიშვნელობათა არე საიდან არის ნახეთ? აი 3. 3-დან იწყება y-ი, აქამდე არ იყო არაფერი. 3 პლუს სასრულობა ზემოთ მიდის 3-დან ზემოთ. აქ რა იქნება? ამ პარაბოლას წვერო იქნება, აქ უყურე მინუსი და პლუსი ნაკოფლიყო, ახლა არის პლუს მინუსი, ანუ მინუს 1, მინუს 3, ორივე აქვს შესრული ნიშანი. მინუს 1, მინუს 3-ში იქნება ჩვენი პარაბოლას წვერო, სადღაც აქ, აი ასეთი იქნება. ჩვენი განსაზღვრის არე რა იქნება აქაც? x-ი არის მინუს სასრულობიდან პლუს სასრულობისაკენ, ხოლო y-ი არის იწყება ახლა მინუს 3-დან პლუს სასრულობამდე. მნიშვნელობათ არე. აი აქ x-ის მოდული. ეს ესეთი ფუნქცია, ესეთი გრაფიკი აქვს მას. ანუ ბისექტრისა პირველი და მესამე მეოთხედის, პირველი მეოთხედის უნდა გასულიყო მესამე მეოთხედშიც, მაგრამ რახან მოდულია სიმეტრიულად აისახება ზევით მეორე მეოთხედში და ესეთი გრაფიკი აქვს y-ი უდრის x-ის მოდულს. x-ი რა არის განსაზღვრის არე? მინუს სასრულობიდან პლუს სასრულობისკენ, ხოლო მნიშვნელობათ არე არის 0-დან პლუს სასრულობისკენ. და კიდევ აი აქ რომ გამეცდა გადავხედე და აღმოვაჩინე შესაძლებელი მექანიკური შესაძლებები. აი აქ როცა გვაქვს იკლებს ფუნქცია, უკაცრავად არის ფუნქცია. აი აქ იკლებს ფუნქცია -2-დან, აი წვერო 0-ში კი არა აქვს, 0.5-ში აქვს. ანუ იკლებს 0.5-ში. მოგონდა მე 0.5 და კიდევ აი აქ მაქვს შესაძლებელი მექანიკურად x-ი ეკუთვნის მინუს სასრულობიდან -2-ს, შემდეგ 2-დან 3-მდე, 3-დან პლუს სასრულობამდე. დიახ, გამოცდა ვიდეო გავაგრძელებ. ეს ეკუთვნით აი ამას. x-ი მივიღეთ, გამოვსახეთ ესე იგი ჩვენ და x-ი მივიღეთ. ეხლა მნიშვნელობათ არე რა არის? განსაზღვრის არე იყო x-ი არ უდრის -4/3. მნიშვნელობათ არე. y-ი რა არ უდრის 1-3y-ი არ უდრის 0-ს, ხომ? საიდანაც ჩავწერთ ესე 1-3y-ი არ უდრის 0-ს, 1-3y-ი არ უდრის 0-ს და y-ი არ უდრის 1/3-ს. აქ ვეთაცროთ y-ი არ უდრის 1/3-ს. ეს არ გვინდა. ესე იგი ყველა y-ი 1/3-ის გარდა და ყველა x-ი -4/3-ის გარდა. ეხლა აქ ცოტა რთულად არის საქმე, საქმე აქ მარტო 1 x-ი რა აქვს, x-1 გვაქვს. მაგრამ მაინც ჯობია რომ ამავატრიალოთ ეხლა ჩვენ ეს და გვექნება 1 შეფარდებული y-დან,
უდრის 5 x მინუს 2 შეფარდებული x მინუს 1-თან. ეხლა რო გავხოჩო ჩვენ წილადი, აქ გვინდა x მინუს 1 ზემოთ. მოდი ამ 5 მინუს x 5x მინუს 2-ს ესე წარმოვადგენთ. 5x მინუს 5 დავწეროთ და პლუს 3. ხომ არაფერი შეიცვალა? მაინც მინუს 2 გვექნება. შემდეგ აი აქ გავიტანთ ჩხილებს გარეთ აქედან 5x მინუს 1 და პლუს 3 შეფარდებული x მინუს 1-თან. აი ახლა შეგვიძლია გავხლოჩოთ წილადი. ტოლია. აი ეს წილადი გავხლოჩოთ ჯერ. ეგ დაგვრჩება 5 თავისუფალ ცარიელი და მოდით ასე გადმოწერო ჯობია. 1 შეფარდებული y-თან უდრის 5. 5 დამატებული 3 შეფარდებული x მინუს 1-თან. 5 იქით გადავიტანთ ახლა y-თან იქნება y 1 მინუს 5 y უდრის 3 შეფარდებული x მინუს 1-თან. ახლა ისე x მინუს 1-ს x მინუს 1-ს გამოვსახავთ პროპორციით 3y გაყოფილი 3y შეფარდებული 1 მინუს 5y-თან. 5y-თან. 1-ს გადავიტანთ ისე მარჯვნივ, დაგვრჩება თავისუფალი x. x-ი ტოლია. აი ამას დამატებული 1. ნიშნული იქნება 1 მინუს 5y იქნება 3y-ს დამატებული 1 გამოკლებული 5y. აქ უკვე აღარ გვინდა ამის ზემო დავხსნა რიცხვის, ჩვენ ნიშნული გვაინტერესებს y აროდრის 1/5-ს აქედან ცხადია ხომ? y არ უნდა იყოს 1/5-ის ტოლი. აი 1/5 რომ ჩავსვათ, 5 1/5 იქნება 1, 1 - 1 0, რაც მათემატიკაში არ შეიძლება. არ შეიძლება ნიშნული 0-ის ტოლი იყოს და ყველა y არის განსაზღვრის არე, რომელიც 1/3-ისგან განსხვავებული ყველა y არის მნიშვნელობათა არე. განსაზღვრის არე რა იყო ამისი? განსაზღვრის არე იქნებოდა 2/5. ხომ? თუ შევთ 2/5-ს გვექნება დაგვრჩება 2, 2 - 2 0. გასაგებია. ეს იყო განსაზღვრის არე, ეს იყო მნიშვნელობათა არე. ამის გარდა აქ ეს არის მნიშვნელობათა არე, განსაზღვრის არე არის x-ი არ უდრის 2/5-ს. ეხლა მოცემული გვაქვს გრაფიკები და ფორმულებიც. აი ეს არის პარაბოლას განტოლება. პირდაპირ მოცემულია აქვე, აი ამ ასეთი სახით მოცემული კვადრატულ განტოლებაში 1 და 3 გვაქვს პარაბოლას წვეროები. როცა აქ მინუს და პლუსია, პირდაპირ გვაქვს 1 და 3. 1 არის x-ით, y არის 3, სადღაც აქ x-ით 1. ჩვენი პარაბოლას ესეთი სახე აქვს. რა არის ახლა ამ ფუნქციის განსაზღვრის არე? განსაზღვრის არე არის უყურებთ x-ის მნიშვნელობებს. უარყოფით მინუს სასრულობებიდან პლუს სასრულობამდე x-ი არის. ესე იზრდება ასე. ხოლო მნიშვნელობათა არე საიდან არის ნახეთ? აი 3. 3-დან იწყება y-ი, აქამდე არ იყო არაფერი. 3 პლუს სასრულობა ზემოთ მიდის 3-დან ზემოთ. აქ რა იქნება? ამ პარაბოლას წვერო იქნება, აქ უყურებთ მინუსი და პლუსი დაყოფილიყო, ახლა არის პლუს მინუსი, ანუ მინუს 1, მინუს 3, ორივე აქვს შესრული ნიშანი. მინუს 1, მინუს 3-ში იქნება ჩვენი პარაბოლას წვერო, სადღაც აქ აი ასეთი იქნება. ჩვენი განსაზღვრის არე რა იქნება აქაც? x-ი არის მინუს სასრულობიდან პლუს სასრულობისაკენ, ხოლო y-ი არის იწყება ახლა მინუს 3-დან პლუს სასრულობამდე, მნიშვნელობათა არე. აი აქ x-ის მოდული. ეს ესეთი ფუნქცია, ესეთი გრაფიკი აქვს მას. ანუ ბისექტრისა პირველი და მესამე მეოთხედის, პირველი მეოთხედის უნდა გასულიყო მესამე მეოთხედში, მაგრამ რახან მოდულია სიმეტრიულად აისახება ზევით მეორე მეოთხედში და ესეთი გრაფიკი აქვს y უდრის x-ის მოდულს. x-ი რა არის განსაზღვრის არე? მინუს სასრულობიდან პლუს სასრულობისკენ, ხოლო მნიშვნელობათა არე არის 0-დან პლუს სასრულობისკენ. და კიდევ აი აქ რომ გამეცდა გადავხედე და აღმოვაჩინე შეცდომები, მექანიკური შეცდომები. აი აქ როცა გვაქვს იკლებს ფუნქცია, უკაცრავად არის ფუნქცია, აი აქ იკლებს ფუნქცია მინუს 2-დან, აი წვერო 0-ში კი არა აქვს, 0.5-ში აქვს.
ანუ იკლებს 0,5-ში. უნდა ამიტომ 0,5. და კიდევ აი აქ მაქვს შეცდომა მექანიკურად. x ეკუთვნის მინუს ასრულებიდან მინუს 2-ს, შემდეგ 2-დან 3-მდე, 3-დან პლუს უსასრულობამდე.